14 დეკემბერს მუნიციპალიტეტმა ხრესილობის დღესასწაული იზეიმა. ბოლო რამდენიმე წელია უკვე ამ თარიღის აღნიშვნა ადგილობრივებმა ტრადიციად აქციეს. დღესასწაულის აღსანიშნავად ამ დღეს ხრესილში ოკრიბელთა დიდმა ნაწილმა მოიყარა თავი. სკოლის შენობაში შეკრებილთა შორის ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელი რობინზონ გვენეტაძე, ადგილობრივი თვითმართველობის სხვა ხელმძღვანელები და რესურს ცენტრის წარმომადგენლები იყვნენ. ისინი ხრესილის ომში დაღუპულთა სულის მოსახსენიებელ პანაშვიდს დაესწრნენ, რომელიც ჭყების წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის წინამძღვარმა მამა ნიკოლოზმა აღავლინა. ხრესილის ბრძოლა 1757 წლის 14 დეკემბერს სოლომონ პირველის მეთაურობით ოსმალთა ლაშქრის წინააღმდეგ ხრესილის ველზე გაიმართა. ამ ბრძოლაში ბრწყინვალე გამარჯვება მოიპოვა სოლომონ პირველის ჯარმა. ამიტომ 14 დეკემბერი არის თავისუფლების, ქართული სულის და ქართული ჯარის გამარჯვების დღე. ხრესილის ომის გამარჯვება იმერეთის ისტორიაში ერთ-ერთი ნათელი ფურცელია. ეს ერთის მხრივ ეს დიდგორის ომის გამარჯვების ტოლფასიც კი არის და მე მიხარია, რომ ამ სოფლის მკვიდრი ოკრიბელები დიდი პატივით აღნიშნავენ ყოველ წელიწადს ამ დღესასანიშნავ თარიღს და მე რგო დღეს პატივი იმისა, რომ გამგებლის რანგში მიმეღო მონაწილეობა. ეს იყო უდიდესი გამარჯობა. მე მინდა მიულოცო ხრესილის პირველ რიგში ოკრიბას და სრულიად საქართველოს. ეს უდიდესი გამარჯობა, ეს იყო ტრიუმფი ქართველი ხალხისა, ქართველი ერისა და მინდა უსურო სრულიად საქართველოს, რომ ევლოთ მხოლოდ და მხოლოდ გამარჯვებისაკენ სრული სვლით და სრული გეზით. ეს არის სოფლის ზეიმი და ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს ტრადიცია გრძელდება. ამას მონაწილეობას ღებულობენ მთელი სოფლის მოსახლეობა, განსაკუთრებით ბავშვებს უხარიათ და კარგია, რომ ეს ტრადიცია კვლავ გრძელდება. ხრესილის საჯარო სკოლა ამ დღის აღსანიშნავად ღონისძიება წლევანდელ ხრესილობაზეც გამართა, რომელშიც სკოლის მოსწავლეთა დიდი ნაწილი იყო ჩართული. მე-18 საუკუნის საქართველოს ისტორიული ეპოქა მინიატურული პასაჟებით იქნა სცენაზე გაცოცხლებული. მოსწავლეები პატრიოტული ჟღერადობით, სავსე სიმღერებით, ლექსებით თუ მხატვრული ჩანახატებით ერთმანეთს ენაცვლებოდნენ. ღონისძიების სულის ჩამდგმელებმა ჭეშმარიტად ქართული საღამო აჩუქეს მაყურებელს. აი ამ დღესასწაულს მთელი სოფელი და არამარტო მთელი სოფელი, სოფლის ყველა მკვიდრი და არამკვიდრი დიდი სიხარულით და სიყვარულით ხვდება. და ვის როგორი საშუალებაც აქვს და რა საშუალებაც აქვს, შესაბამისად ისი აღნიშნავს და ჩვენ სურვილი გვაქვს და გვინდა, რომ მომავალში ეს დღესასწაული არამარტო სოფლის მასშტაბით აღინიშნებოდეს, არამედ აღინიშნებოდეს რაიონის მასშტაბით და შესაბამისად მივიღოთ ის სტუმრები, რომლებიც რაიონის სახელით მოვლენ და შესაბამისად გამომასვლელდებით კიდევაც. მე ძალიან დიდი მადლობა მითხრა ყველა იმ მობრძანებელ სტუმარს, ვინც ხაც გაახსენდა დღევანდელი დღე. ხრესილობის აღნიშვნის ტრადიცია საფუძველი 1996 წლიდან ჩაეყარა. სამშობლოსათვის, საქართველოსთვის, ძმებოსი გოდი.